Europa ligis პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე ქუთაისის ტორპედო სტუმრად ყაზახეთის ქალაქ შიმკეთის კლუბ ორდაბას დაუპირისპირდა. შეხვედრა მასპინძელთა სრული უპირატესობით წარმართა. მიუხედავად იმისა, რომ კლუბი ახალი შემადგენლობით ასპარეზობდა, მეტოქეს ღირსეული წინააღმდეგობა გაუწია და მხოლოდ ერთი ბურთის სხვაობით დამარცხდა. განმეორებით შეხვედრას ტორპედო თბილისში მესხის სახელობის ცენტრალურ სტადიონზე 18 ივლისს გამართავს. Პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ დავმარცხდით, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდია, მაგრამ მე ვფიქრობ, ევროპის დონის ერთ-ერთ საუკეთესო გუნდთან დავმარცხდით და მე მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენს ფეხბურთელებს იმისათვის, რომ საქართველოში თამაშისათვის შანსი დავიტოვეთ. მე ულოცავ ორდაბას გამარჯვებას და მათ მწვრთნელს ახაც ხარდაძეს და ამით შევეცდებით ახლა, რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს პატარა შანსიც, რომელიც გვაქვს გასასვლელად, ვეცდებით, რომ მაქსიმალურად მზად დავხვდეთ ამ თამაშს.